ახლო არ მეხვიდე. აუ, ეს აქ მაინც გადამიდეს. აბა, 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 აბა. მეორე საფაროსნი. ვიდეოს ვიღებ ხელს ნუმიშლი. კაი სურათებს იღებს ქართულოს. ماشي. გამოდი ცოტა აქეთ გეხვეწებ. აი რა მნიშვნელობა აქვს მანდიდგები თუ 1 მეტრის თაქეთ. მაინც არ გიღებ ფოტოს და. აი გადავიღე რა. გამოდი აქეთ, არ გადაგიღებ. აჰა, გამოდი. აქ დაჩი და ვიდე ხედავ.